არიას სამშობლოში ვართ, ქალბატონებო და ბატონებო, 100%-ით ნატურალური რძის პროდუქციის წარმოებელი კომპანიის სამშობლოში. ეს სოფელი მენჯია. ადგილი, სადაც საქართველო და ევროპა ერთიანდება. ადგილი, სადაც გნებავთ ერთიანდება სამეგრელო და იტალიური პულია. აქაური მეურნეობა, აქაური ბუნება და იქაური გამოცდილება. ადგილი, სადაც იქნება 100%-ით ნატურალური რძის მეურნეობა. მოდით უფრო დაწვრილებით მოგიყვებით აქაურობის შესახებ. ჯერდი დავიწყოთ იმით, რომ მენჯი მართლაც უნიკალური ადგილია. ის არის ცნობილი თავისი გამაჯანსაღებელი კურორტით, ის ძალიან პოპულარული იყო ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დროს. აი ამ სილამაზეში 70 ჰექტარ მიწაზე გაშლილი არის არიას მეურნეობა. და მოდით მთავარ გმირებზე მოგიყვებით. ძროხები, კამეჩები და რასაკვირველია მეგრული თხები. აი ჩემს უკან საგანგებოდ თქვენთვის საძოვრებიდან აქეთ რომ ჩამოვიყვანეთ. არ მოგეჩვენათ მართლაც მეგრული თხა, რომელიც არის უნიკალური და ამას ადასტურებენ არა მარტო აქაურები, არამედ უცხოელი ექსპერტებიც. გაგვიმართლა, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი გმირი ამ აქაურობის დამფუძნებელი ბატონი ლევან გალგებელი არიას ფერებში არა გავარჯობა. შევთხევით. ორი სიტყვით უნდა გითხრათ ისტორია. აქვე უნდა თქვათ ბატონები და ქალბატონებო, ბატონი ლევანი ერთ-ერთი დამფუძნებელი, ის ცხოვრობს აქ. ხო, აქ არ გამო. ბავშვები სკოლაში აქ გადმოვიყვანე. ყველა პროცესი შენ თვალწინ უნდა მიდიოდეს. ბევრ პროცესში შენ თვითონაც უნდა მიიღო მონაწილეობა, იმიტომ რომ სტიმული არის ადგილობრივი მუშახელისთვის, რომ შენც რო ფიზიკურად მათთან ერთად მუშაობ, ორმაგად უფრო და სამმაგად უფრო გემრიელად აკეთებენ ყველაფერს. რაც უფრო ნატურალურია პროდუქტი, მოგეხსენებათ, ვადამით უფრო ნაკლები აქვს. ძალიან ფართო ცნება, როდესაც პროდუქტის ნატურალურობაზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ეს არ არის კონკრეტულად ის, რომ ჩვენ მხოლოდ ვიყენებთ ნედლურ რძეს, პასტერიზებულ რძეს წარმოებისას, მაგრამ პროცესი გაცილებით ადრე იწყება. მაგალითად იწყება იქიდან, რომ საქონელი არის თავისუფალ კვებაზე. გარემოში, სადაც სუფთა ჰაერია, კარგი კლიმატია, მოშორებულია ძირითადი სამანქანო გზისგან, ადგილზე მუდმივად ვამოწმებთ როგორც ტერიტორიას, ასევე რამდენად არის სანიტარული ნორმები დაცული, ჭურჭელი, რომელთაც რძემო გვაქვს, ჩვენს მიერ ხდება გაგზავნა, ადგილზე ვამოწმებთ ლაქტოსკანით, ანუ ყველანაირი ნორმა, რაც შეიძლება იყოს დაცული, არის დაცული. თათა, ამ პროდუქტს ჩვენ ვერ შევინახავთ რაღაც ვადაზე მეტს, ხო? კი, მალფუჭებადია ეს პროდუქტი და ეს მისი დადებითი მხარეა. რასაკვირველია. კი ბატონო. ამიტომ ეს პროცესი უნდა იყოს დაცული. არ შეიცავს ბუნებრივი არანაირ არანაირ კონსერვანტს, კი ბატონო. არის ნამდვილად 100% ყველაფერი არის 100%-ით ნატურალური, ბუნებრივი, ნედლი, პასტერიზებული რძისგან თითოეული პროდუქტი. დამზადებამდე ხდება რძის პასტერიზაცია და შემდეგ პასტერიზებული რძის წარმოება თითოეული ჩვენი პროდუქტის რეგულარულად utardeba პროდუქციას საერთაშორისო აკრედიტებულ ლაბორატორიებში კვლევა და სტერილურობა ისეთი რომ საოპერაციას მოგაგონებთ ჩვენი საწარმო. სულუგუნის სომი უნდა იწელებოდეს 50 მეტრზე მეტს. რომელ ქალაქში იყავით? პარიზში, ხო? ეხლა აქ რას ვაკეთებთ? სამივე მითხავი. ბურატას. ჩემი დილა საკმაოდ ადრე იწყება, ჯერ სანამ გათენდება, ესე მიყვარს ესე 6-ის ნახევარზე, 6 საათზე უკვე ვდგები. ჩემს პირველი ურთიერთობა მაქვს ჩემს ძაღლებთან, რომელებსაც მოვიკითხავ და მე ვიწყებ უკვე გააჩნია რა გეგმა მაქვს რა. დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს მეგრელებზე დგას რა. თუ ვინმე რამეს ესეთი მშრომელი ხალხი არავის არ ვაყენებ შეურაცხყოფას, მაგრამ სამეგრელოში რო არ ყოფილიყო ეს საქმე ალბათ გაგვიჭირდებოდა რა, იმიტომ რომ ძალიან მშრომელი ხალხია და
ძალიან ერთგულები. სამი წლის წინ ვიყავი აქ. რა შეიცვალა? აი რა არის სიახლე, რითიც გინდა რომ შენ დაასრულო ეს ჩვენი ისტორია. ეცა ძალიან ბევრი სიახლე გვაქვს 3 წლის განმავლობაში. ტექნოლოგიურად ძალიან დავიხვეწეთ. ახალი მაღაზია გავხსენით ვერაზე, ტატიშვილის ქუჩაზე. რებრენდინგი განვიცადეთ, ანუ და რა ვიცი, ყველაფერი გაფართოვდა ქსელი, ვითარდებით, ვიზრდებით, სახეობები დავამატეთ და მე მგონი ძალიან კარგ პროდუქტს თავაზობთ მომხმარებელს, რაც თავარია ნატურალურს. ასეთი იყო არიას ისტორია ჩვენთან სითიში და ეკახოფერიას შეხვედრებში, წარმატებას უსურვებ ამ ბრენდს. გეტყვით, რომ მენჯიდან პრაქტიკულად ყოველდღიურად დატვირთული არიათი მანქანები მოდიან დედაქალაქისკენ, ბათუმისკენ. და თქვენი დღეები უნდა მოინიშნოთ. თუ გსურს ნატურალური, აქაური წესებით უნდა ვიმოქმედოთ, ვიცოდეთ, როდის არის ახალი სულგულის დღე, როდის მოდის თქვენი საყვარლის სტრაჩატელა, ასე რომ არიას წარმატებები და მომავალ შეხვედრამდე.